კურტ ვოკერის ექსკლუზიური ინტერვიუ სპეციალურად ქრონიკისთვის. ამერიკის ყოფილი ელჩი ნატოში 2008 წლის აგვისტოს ომზე, ომის გამოძიებაზე და 5 წლის წინ ნატოს დაგვიანებული რეაქციის მიზეზებზე საუბრობს. Дипломаты აცხადებს, რომ აგვისტოს ომის გამოძიება არის კარგი იდეა, თუმცა ამ გამოძიებას ახლავს გარკვეული რისკები და არის საშიშროება, რომ ის პოლიტიკურ დისკრედიტაციაში გადაიზარდოს. ყოფილი ელჩის შეფასებებს პირველი გამოხმაურებები მოყვა თბილისში. პოლიტიკოსებს ლევონ ჩუგოშვილი ესაუბრა. Yeah, Kurt Walker-tan interviews fragmentebs Kronikis maqurebeli ekskluzivurat dges mteli dges kamalobashi ismen da mi akhla vetsdebi gagatsnot is detalebi romdegits etershi jer ar gasula pirodi sakitkhi ekheba sakartvelostvis iaragis miqidvas NATO-shi Amerikis sheertebuli shtatebis qopili elchi qveba rom es verts 2008 tslamde da verts mis shemdeg amdromde ver khertheba ომამდეც და ომის შემდეგ და შეიძლება ითქვას დღემდე ამერიკა საქართველოსთვის თავდაცვითი იარაღის მიყიდვაზე თავს იკავებს ზოგიერთი ყოფილი მაღალჩინოსანი ამ პოლიტიკას იმით ხსნის რომ არ უნდა საქართველოსში უსაფრთხოების ფუჭი შეგრძნების გაჩენა თქვენ რას ფიქრობთ ეთანხმებით ამოსაზრებას Right. მოსაზრება ამ თემაზე ცოტა განსხვავდება. დიდი რაოდენობით იარაღის ყიდვას აზრი არ აქვს იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანას არ აქვს კაფიოდ ჩამოყალიბებული ეროვნული სტრატეგია, სამხედრო სტრატეგია და არ არის დასრულებული სამხედრო სექტორის რეფორმირება. ეს ყველაფერი იმისთვისაა საჭირო, რომ ზუსტად იცოდე რა იარაღი გჭირდება და როგორ უნდა გამოიყენო ის თავდაცვის საერთო მიზნების მისაღწევად. ჩემი აზრით, საქართველოს შემთხვევაში ჯერ ურმის ყიდვა გვინდოდა და მერე ცხენის. იარაღის ყიდვაზე მანამდე ლაპარაკობდით, ვიდრე კაფიო წარმოდგენა გვექნებოდა იმაზე, თუ რა იყო სამხედრო სტრატეგია და სამხედრო საჭიროებები. კურტ ვოკერთან ექსკლუზიური ინტერვიუ სპეციალურად ქრონიკისათვის ამერიკის ხმის ქართულმა ბიურომ შტატებში ჩაწერა. რუსულ-ქართული კონფლიქტი, მისი გამოძიება, ნატო-საქართველოს ურთიერთობა, ეს არის ძირითადი საკითხები, რომლებზეც ვოკერი ამახვილებს ყურადღებას ინტერვიუ, რომელიც მხოლოდ ქრონიკის მაყურებელმა ნახა, დღეს უკვე შეაფასეს ქართულმა პოლიტიკოსებმა. მე ვფიქრობდი, რომ ბუნებრივი იქნებოდა ის, რომ ნატოს გაეცა განცხადება, რომელშიც ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტაზე და საბრძოლო დანაყოფების 7 აგვისტომდელ პოზიციებზე დაბრუნებაზე ექნებოდა საუბარი. ასე იწყება ექსკლუზიური ინტერვიუ კურტ ვოკერთან ნატოში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი. აგვისტოს 5-დღიანი ომიდან 5 წლის თავზე აცხადებს, რომ ახალ სამსახურში მისვლისთანავე ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც აქტიური მუშაობა დაიწყო, რუსეთ-საქართველოს ომი იყო. მან ბრიუსელში ნატოს წევრ ქვეყნებს ცეცხლის შეწყვეტის ბრძანების გაცემაც მოსთხოვა, თუმცა ცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. ის რომ ყველაფერი აგვისტოში ხდებოდა მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. ჩემი კოლეგები ამბობდნენ, რომ ყველა შეგულებაში იყო და მათთან დაკავშირება რთული იყო. გარდა ამისა, ნატოს არ უნდა და ხელი შეეშალა ევროკავშირის მიერ წამოწყებული სამშვიდობო პროცესისთვის. ასევე იყო შეხედულება, რომ ნატოს მიერ განცხადების გაკეთება კონფლიქტის კიდევ უფრო მილიტარიზაციას გამოიწვევდა. ჩემი აზრით, ეს სრულიად მიუღებელი იყო. ნატო თავდაცვითი ალიანსია და მისი მოვალეობა სწორედ ეს იყო. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირველად მოხდა ის, რომ ერთმა სახელმწიფომ ჯარები შეიყვანა მეორე სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიაზე. ჩვენ რეაგირება სწრაფად უნდა მოგვეხდინა. ექსკლუზიურ ინტერვიუში აგვისტოს ომის გარდა დიპლომატი კონფლიქტის გამოძიებაზეც საუბრობს. ის შესაბამის კომისიაში, როგორც ქართული ოცნების, ისე ნაციონალური მოძრაობის წევრების ჩართვის ინიციატივით გამოდის. კონფლიქტის გამოძიების იდეა მოსწონს, თუმცა გარკვეულ რისკებზეც მიუთითებს. თუ არ გააცნობიერ რა შეცდომები მოგივიდა, თუ არ აღიარე დანაშაული საკუთარ შეცდომებზე ვერასდროს ისწავლი და თავს იგივე შეცდომებისგან ვერასდროს დაიცავ. ფაქტების გამოძიება კარგი იდეაა, თუმცა ძალიან საფრთხილოა ის, რომ ფაქტების დადგენის ნაცვლად მთავრობამ გამოძიების შედეგები წინამთავრობის დისკრედიტაციის მიზნით არ გამოიყენოს. ამის შერეული მაგალითები უკვე გვაქვს, როცა მთავრობა კორუფციის ბრალდებით სჯის ყოფილი ხელისუფლების წევრებს და მინდა გითხრათ სწორსაც აკეთებს იმისთვის, რომ მთავრობაში კეთილ
სინდისიერება შეინარჩუნოს. მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ბრალდებები პოლიტიკურ ანგარიშსტორებას უფრო ჰგავს. საქართველოსთვის იდეალური გამოსავალი იქნება შედგეს კომისია, რომლის წევრებიც იქნებიან, როგორც ქართული ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მათ ერთად უნდა წარუდგინონ ფაქტები ემოციების გარეშე ხალხს. ამით ნდობა არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით გაღრმავდება, არამედ ევროპაშიც. ალბათ გახსოვთ ევროკავშირის მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგად საქართველოს იმაზე მეტი რამ დაბრალდა, ვიდრე საჭირო იყო. სწორედ ამიტომ უნდა ჩატარდეს გამოძიება და დადგინდეს, რა მოხდა სინამდვილეში. Because you'll remember, for example, so you're basically ანუ ამბობთ, რომ გამოძიების მიზანი შეცდომების დადგენა და მათი ხელმეორედ დაშვების თავიდან აცილება უნდა იყოს. დიახ, თუმცა არ უნდა დავასკვნოთ ის, რომ შეცდომები დაშვებული იყო. გამოძიებამ უნდა დაადგინოს, იყო თუ არა შეცდომები, რა გაკეთდა არასწორად და რა პროცედურები უნდა შევიმუშაოთ ამ შეცდომებზე დაყრდნობით, იმისთვის, რომ გქონდეს პასუხისმგებლობით სავსე ეროვნული თავდაცვა. ვოკერის ინტერვიუ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში რეზონანსული აღმოჩნდა. დიპლომატის განცხადებებს ერთ-ერთი პირველი უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე გამოეხმაურა. საპრეზიდენტო კანდიდატი აცხადებს, რომ გამოძიება პოლიტიკა დაიზარდოს. ნებისმიერი ახალი წიახსვლები აგვისტოს აგრესიასთან დაკავშირებით გამოიწვევს ამ ქვეყნის დისკრედიტაციას და ეს ყველას კარგად უნდა ესმოდეს, იმიტომ რომ ყველა კონკრეტული სახელის და გვარის უკან დგას ქვეყანა და როგორც კი ჩვენ დავიწყებთ იმის მტკიცებას პოლიტიკური ბრძოლით გართულები, რომ რომელიღაც პოლიტიკოსმა ან თანამდებობის პირმა რაღაცა გააკეთა არასწორად, რუსეთისთვის ეს ნიშნავს მხოლოდ ერთს, მათთვის ყველა გვარის უკან დგას საქართველო და რომელი თანამდებობის პირიც არ უნდა მოქცეულიყო არასწორად საქართველოში, მათთვის ეს არის საქართველოს არასწორი მოქცევა. ამიტომ უნდა გვესმოდეს, რომ პოლიტიკური ბრძოლა უნდა შეწყდეს იქ, სადაც ზიანდება ქვეყნის ინტერესები, და მე ნამდვილად ვისურვებდი, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ეყოს ელემენტარული პოლიტიკური გონიერება და პოლიტიკურ ბრძოლას არ გადააყოლოს ქვეყნის ინტერესი. ესეთი განცხადებები მე სიმართლე როგორც ცოტა მაშფოთებს, იმიტომ როგორ ჩანს მათ იმაზე მეტი იციან, ვიდრე ჩვენ ყველამ ერთად დანარჩენმა საზოგადოება. ბაქრაძეს არეთ ახმება, ვოკერის ინიციატივა კი მისთვის მისაღებია. თინახი დაშედი ამბობს, რომ ომის შემსწავლელ კომისიაში ქართული ოცნების წევრების გარდა ყოფილი მართველი გუნდის წარმომადგენლებიც უნდა შევიდნენ. მე არ მოქვს პრობლემა იმ შემოთავაზებასთან, რასაც ბატონი ვოკერი აკეთებს, რომ ეს ასეთი კომისია იყოს ერთობლივი ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებით დაკომპლექტებული. ამაში ვერავითარ პრობლემას ვერ ვხედავ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველ რიგში სწორედ მაშინდელი ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალის ინტერესში უნდა იყოს, რომ სიმართლე ბოლომდე გაირკვეს, იმიტომ რომ ისევ დავესესხები ბატონ ვოკერს, საკუთარ შეცდომებზე მაინც ვისწავლოთ, თუ არ შეგვიძლია რომ სხვისი შეცდომებიდან გავაკეთოთ ამან. 2008 წლის ომის შემსწავლელი კომისია უკვე შექმნილია თავდაცვის სამინისტროში. მის მიზნებზე დღეს ირაკლი ალასანია მისაუბრა. უწყების ხელმძღვანელი ვოკერის ინტერვიუსაც გამოეხმაურა. ეს არ არის პოლიტიკური შესწავლა საკითხის. აქ არ დგას საკითხი თუ ვინ დაიწყო ომი, ეს ცალსახად პასუხი გაცემულია ამაზე. ეს იყო რუსული აგრესია სუვერენული ქვეყნის წინააღმდეგ, საქართველოს წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ ეს შესწავლა გვაინტერესებს იმიტომ, რომ მომავალში არ დაუშვათ ანალოგიური შეცდომები და მომავალში ჩვენი ჯარისკაცის სიცოცხლეს უფრო მოუფრთხილდეთ სწორი სტრატეგიული და ტაქტიკური გადაწყვეტილებები. არ უნდა იყოს ეს გამოყენებული რაღაც პოლიტიკური ანგარიშსტორებისთვის, მაგრამ სიმართლეს თვალებში უნდა შევხედოთ, როგორც არაერთხელ შევხედია თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებს. ოთხოვია პასუხი მაღალჩინოსნებისთვისაც, დაბალჩინოსნებისთვისაც და ამაში ტრაგედია არ ყოფილა. ეს ჩამოყალიბებული დემოკრატიაა, რომელმაც იცის დემოკრატიის ფასი, უფლებების ფასი და რაც თეორია სახელმწიფო უსაფრთხოების ფასი იცის. სწორედ ამას გვირჩევს ელჩი და უნდა მევიღოთ ეს რჩევა რასაკვირველია. კურტ ვოკერმა ექსკლუზიურ ინტერვიუში საქართველოსა და ნატოს ურთიერთობებზეც ისაუბრა. გაიხსენა საქართველო-რუსეთის ომის დროს ნატოს რეაქციაც, რომელიც მისი შეფასებით 2008 წელს პისიერი არ აღმოჩნდა. ასეთი იყო კურტ ვოკერის ექსკლუზიური ინტერვიუ და მისი თბილისური შეფასებები. მე შეგახსენებთ, რომ სპეციალურად ქრონიკისათვის ეს ინტერვიუ შტატებში ამერიკის ხმის ქართულმა ბიურომ ჩაწერა. მადლობა ლევანეს ლევან ჩუგოშვილი.